გაინტერესებდა გიო? კი მაინტერესებდა სულ როგორ ფუთალდა და ლამაზად როგორ აკეთებდა ხოლმე. მაჩვენ მართლა. ნახე რა ლამაზია. ორაგული გადაეფინა გიო. ორაგული ხიზილალა და ეს დედა რა კაი. ამნაირი არ ჯობია ხა გრიჩი ხას და არა, მითხარი ერთ გაფიცე ყველა. კაი კაცო ხარ ახლა შენ. რომელი გირჩევნია? კაი კაცური საჭმელები, ამნაირი საჭმელი, კაი კალორიული და ეგ გრეჩიხა, წიწილა, გერკულესი და ეგი რა ქვია, სალათის ფურცლები და ეგ ძმარი მოსმული და ჯოხები, რაღაცა. ჩხირები, კიტრი ჩაგიდე შენ. კაია, მერე იქ კიტრი, განა ცუდი კი არაა, მაგრამ ამნაირებთანაა, კაი. ხიზილალა, ნახე. ო, ხიზილალები და მთელი. კაცი რო ჭამს ხიზილალას კოვზით და მაიო რო ჭამო 150 ლარი ღირსო და კაც ჩერდებოდა კი ეღირებაო ესო. რა არის? ყველა ჩვენია. პატარა ანანუსია. აი, რა პეჭეჭინა? არა, პეჭეჭინა კი არა, გოგო, ეგ მაგაში კრევეტები და ის გაახვია იმაში და ესეთია, მაგრამ იმას ახლა გავამწვანე. საერთოდ ნაჭამი წამოვიყვანეთ. შენ თუ ხარ ნაჭამი წამოსული, შენ ხარ საშიში. ჭამე. 12. კეთებ გიო. რასა სიკვდილი. ვარჯიშობ მანამდე? კაც რაც უყვარს, ყველაფერს მე იხერხებს, რა. აი. ანი, რა? პირში ანუ პირში უყურებთ ვიდეოებს. ხო და ნიშბი აქამდე მევიდეს და შენ არ იჯავ რომ აქ. დავიწყოთ ახლა. ჩემიწუხდა გული. ანუ აი. დაანებ მაგას. ასე ჩააწობ. არ შემიძლია.